한국 사람들이 벌써 노브레고 안 했다고 근데 나 뭐게 맨날 가다도 돼요 가다는 거 많이 샀지 맨날 산소드 아웃피로 포레스트 사다한테 우리 마신 가다도 우리 맨날 아가다도 이제 이제 민카위가 가다도 이제 또 토인스라고 잔다이로도 우리 마인크라우트 메시산인데 마인크라우트 가다도 막 샤더스펙이 리스트에서 디디만도가 대슈피츠 ის დამეხმარა თავის ერთ-ერთ ვიდეოთი, რომელსაც ჩავარდენე ეს შედარს მოდი, რომელიც არის ძალიან მაგარი, ყველაფერი თითქმის რეალურია, ზეც კი იყო, მაგრამ რაღაც შეცვალა და ხახარ არის, მოკლედ. ხო, ეხლა რა ხდება, მოკლედ, უყურე ბევრ ვიდეოს, ძალიან ვიდეოს უყურე, მაინკრაფტზე და კიდე რაღაც უყურე, სადაც მაგრა ძალიან მაგრა თამაშობდნენ და მე ძალიან მინდა მაინკრაფტის თამაში და ალ გადავწყვიტე გადავიღო მაინკრაფტი არა მოდები და ეს ძალზე ვაფშე არქეი არ არის ისე არის უბრალოდ არის მგონი ორი მოდი მხოლოდ ხო ორი მოდი არის ერთი გოცხა წერია იქ ერთი გოცხა ხო უყურე GeoMiner's videos, რომელიც ძალიან მომეწონა, უკვე D7-ის videos, რომელიც ისიც ძალიან მომეწონა. და მეც გადავწყვიტე, გადავიღო Minecraft-ის videoები. ავი, ახლა რუსეთს წედავდა, როცა ამ Shaders mod-ის ვიღებდი, მაგრამ ახლა აღარ ჭედავს. რაც კაია, ავი, თუ მოგეწონებათ ეს videoები, შეგიძლიათ დაწერთ კომენტარებში, გავაგზავნოთ აუცილებლად. ვიღებდი ვიდეოს Minecraft-ის, რომელიც იყო რაღაც უაზრობა, იმიტომ არ იყო, ანუ იყო კრეატივი და სულევათან კრეატივი არ შეშია რა, იცით ალბათ. ალბათ რა გეცოდნიოთ მოგეთ ყველა ვარიანტში. ვიღებდი, ანუ იყო ერთი ვიდეო კრეატივზე კრიბავდი და ისე თამაშობდი, იყო მეორე ვიდეო სადაც სერვერზე ვიყავ მეგობართან ერთად და იქ რაღაცებს წერდი, რომელიც თითქმის კრეატივი იყო, იმიტომ რომ ვაფშე ყველაფერი რაც მინდოდა თითქმის დასასვენებლის რაღაცებს მემატებოდა. ეგ არ იყო სურვაივალი და ამიტომაც ავი, მოკლედ, გადავწყვიტეო, გადავიღო ჩვეულებრივი სურვაივალი და არა სხვა რაღაც თამაში. სხვა რაღაც თამაში, არც კრეატივი და არც ჰარდკორი თუ რაღაცა. ჰარდკორი თუ ავსები არის ისეთი თამაში, სადაც როცა ითამაშებ და მოკვდები, ყველაფერი იშლება მგონი და ვაფშე თავიდან გაწყვეტილი. ნუ ეს თქო და მე არ მოწყობს. მე მინდა მხოლოდ სურვაივალზე თამაში. მოკლედ, იმედი მაქვს გამიჩარდებით, ნუ ეს პირველი ვიდეო რა თქმა უნდა და არც ისე კარგად ვიქნებით. მოკლედ, მე შემოწმოს შადერს, როცა შადერს მოდი მაქვს, ავისი რატოა მე, ნუ ჩემზე ამბობ პირადად ჩემთავზე. უბრალოდ ვის ვიდეოში უყურე ამბობენ რომ შადერს მოდიო, არ გინდაო ისე ითამაშიო. ავისი მე შემოწმოს შადერს მოდი და ამი რატო ამოწმოს ამის აზრზე არა, მაგრამ ბრავ თქვენს თუ არ მომწონთ, ჩამოყურებლებო ის უყურეთ, ნუ მართალი ხართ 100 კაცი ყველაზე დიდი. 50 კაცი, მაგრამ ნუ ვისაც მოგწონთ, დაწერთ კომენტარებში, ისე წარმოგდო დაწერთ და შევეცდები ერთი ვიდეო გადავიღო ისე შადერს ფეკის გარეშე, ერთი ვიდეო კი შადერს ფეკით. ნუ ავი, გეთქვაზე ეს დამოკიდებული მიკროფონი, მიკროფონსაც შეიძლება ცოტა რაღაც ხავერი შევიტანი. მაგრამ არ ვიცი, ეხლა მთავარია ცოტა ეს უნდა გამოსწორებული იყო. მაგრამ ნუ რა ნახოთ შემდეგში როგორი იქნება ყველაფერი. ეხლა დავიწყოთ მოკლედ რა ჩვენი ყველაფერი, დავიწყოთ ეს დავდოთ. ეხლა Minecraft-ში მაქვს 32 FPS-ი, ნუ რაც არასდროს არ მქონია. რაც ჩემ კომპიუტერში თვალია, იმიტომ ძალიან ლოლი არის ყველა ის ალბათ ის. QA-ს ვიდეოს უყურა. მოკლედ არის დავუნდი, რაღაც ხავენზი იყო და არა არის ცუდყვადება. იმედი მაქვს, რომ შეგიმშვენია, ხო, არა, დიდი მნიშვნელობა მაქვს. ხო, და გავაგზავნოთ ახლა ჩვენი Minecraft-ის თამაში, სადაც Shadows Peak-ი, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარია, მაგრამ ერთი ხაროზე აქვს, აი, როცა რამის ხელში დავიკავებ, ხედავთ ალბათ, რომ ლანდი გადის. ჰავისი რატო, ვაფშე რა არის ეს?
Pa glasat kao ste ovaj kao pojavš kao se nadi, no, je sudija razpravo dobro. Da li ovom šadaš peki ima malo še se odhodno kao i ono, nadi ima gadi od visi kao ovo canu, da li ja umove si še ili boj tkos. No, ja ves, dije tamo, ono, nadi ima gadi su ono, no, da li. Kao se kao, ese ti je da. Ese ti je Minecraft ti, vidi u odreba mi opciju, stao, moća igra, moće ga, ih neva. O, a co tako jest za Andrzeja, Twitch i o jak to hejdał, Twitch to hejdał. O, cały jest mod, tam, no co to po robot, a ja się to video mam się lecić. Eti Bukhari, Eti Pikexi, Eti, gdzie ja mi dzieje Peti Twitch. Eti Nadziachi, Pikexi, o, SM, SM, to Nadziachi, Eti. Sadachy, to chyba sobie się. O, cia echa. A dał tylko te serasy, no ale. A se zim to odgadło. A patara gildarik, a usta się nie gosta sasa właśnie, to dał odgadło. A to smero, co ale bardam, czyli to jest to, gdy chodzi im da. Ale mam ci. A cała mi chyba jest mocno, ale on nie chodzi im da, no te. Myślę. Ho, cały ci chamo, cia te Hej, ta tu jest kapczadość mówi, da ojca ojca jest tutaj kazał on tatu mnie uzy, da sachele szalce się się anu rad mi chce uwidło, ale ma się maga się skały licek, to mnie uwami, da a mnie tatu mnie uzy, kazał ona echa war czemu imieli, mojangi się imieli, czemu suli, da sachele a mi też się się, a ta i cedi, a ich majdi, a mnie tu wkładliwa, ali Vise vedoris de dialogs sa khali tavegis de chemi sa khali de chemi skin ar mos age me skin to tavegis de ni anu a chas ari to Minecraft ya to ari si azero magan tu chai to shenekchi ausre bet kanu asore de chemi email ya teba medimox idi khe mochas no avachkarev di magan avi si achkareva semotra utsvat kono samega sarvet enek Ale ten kontrast jest ubias, więc arwici tylko raz piczą, da robo piczą kontrast jest, no bo my sami coś, no czymś sakrę no właśnie, youtuber no właśnie, no youtuber ja rolę chętnie na pewno. To o się chodzi też mechmali, bo da, no my didi o ofili właśnie, mag kontrast jest ubioci, a se mag kontrast jest ubios krak i mag krak i bandy kamish, więc echwa ujrzew. Ale, no, mogę to zrobić, ja bym dał ci właśnie głos, skoro odwrót. A jednak chcę na razie obok od chwili, chcę też to mówić. Ho. Ale bo czuję chodzi, da, dał jest od zapisania gotowa, dał jest od mówi, dał jest też się. Chcę ciało co to chodzi. Tam dał sadny kejś nachał tu na chęć, mogę dać ci. No, robił czas, a kejś ja ich nie ma. Dał, a on dał jak, mogę dać swoje mi do. Od jak. A ja. On dał na chęć, a kejś ja. A kejś ja, spadł w chwilę. A mogę sadzić, sam na głos. Ale gitara, o się już tak mówisz? A, sofeli mi go na jakiś, nie dałem sofeli o chwilę. Tam, no, długo czas, inny chan go stachlera mi się nie wie, długo czas, a mi co dnia ten chan tutaj, a szukaj matle, o stachlera mi się nie wie, długo. Handyba, a mi się jest, no, dobra. No, o, jestem tylko z handyba, kejusi go, a tak, a to tam jest. Tu video guide ela avici ame khan mundi boda debas magram yo diok tam nishe didi khan tsara da kolis nakhe nakhliano bev samot mos ekhav ingles to tsvas es vizakh magram ami qosats es kartsulat ro nakhshi da rase to da uazot kamodis kera no kakat kamodis kartsulat ro laparakov indro kartsveli vada sakartvelos tskhovov magram ravis mainz Už je už chápu, že jsou skankatus, magram, ale to, co mám říct, ono je to, že
ხაში ქართულის ასწირვა მითხარით და გამოასწორებ და შემდეგში ინგლისურად რაღაცებს აავიხე. მე თუ გითხრათ, თავი მოუწონს ინგლისურად რაღაცებს ვამბობ, თქვენია ვიცი, მაგრამ მე კი მოუწონს და ყოველთა ესასეულად და ჭირდება მარავატო ნახი ქვების რკინას ოქროველო თქო და დაიმონდი კიდე რა თქმა უნდა ხომ ჭირდება და ჭირდება. ასე ხო მოკლედ ქაღალზე რო ჩემი თხა გამოქვეყნეს გაკეთე რომ მოკლედ ცოტა ისე რომ მომივიდა არა უშავს გაუძეროთ მთავარია ხებიალოღოთ ვები და ესე წვალებას გონი ჯობს რომ ესე გამოთხაროთ ეს რაღაცა გავაკეთოთ დავამტვიროთ ჯობიათ რომ ხო და რა მეტი აქვე უნდა ვთქვა თითქმის ხო რა ვიცი შადარს მოძე ბევრი მეტყვის ალბათ როგორ ჩავალდო და ამას მე ვერ აგიხსნით და ჯობს რომ ეს უთხრათ ანუ დეს ვიდეოში ამოწმოთ და იქ ნახავთ, ნუ მეც ბევრი წვალება დამჭირდა ამ შადრის ჩანდებაზე და ახლოვით იმ დღიდან დავიწყე ამ შადრის ფეკი ჩანდება, რაც მაინკრაფტს გადმოუწერი, ამ თითქმის მთელი ეს წლებია, რაც მაინკრაფტს თამაშობ და სადაც 6 თვეზე მეტი იქნება, რაც შადრის ფეკი ჩანდება და ჩანჩობ ეს ერთყვი, თუნდაც მაგრამ ვერ ჩავალდე, იმიტომ რომ აი ამ არზე არ ვიყავ რაუნდო და ну я хам мигти уже раз ჭირდება მაგრამ მე ვერ აღიხსნით ამ შადაშფეკის ჩანდებას შეგიძლიათ გადავაწყოთ მისი ვიდეოები და იქიდან ისწავლეთ შემდეგ ჩანდებას რაც კარგი იქნება პრემიუმი არ მაქვს შენაყიდი არ ვიცი იყიდი თუ არა ვაფშე მიკროფონზეც კიდე მინდა მიკროფონის კიდევაც მინდა მაგრამ არ ვიცი ამ ეხაში ვიყიდი ხო, ნუ მინდა კიდე ლაივ სტრიმების გაკეთება, რომ მაინკრაფტს გავაკეთო, ან საერთოდ სერვერზე ვითამაშოს ფაიორსი, არა ეგეთი. მაქვს OBS-ი გამოწერილი, თის ყველა YouTuber-ის სტრიმავს, სამწუხაროდ ვერ დავსტრიმე. ერთხელ ცადე დავსტრიმე, მაგრამ ცუდად ამთავრდა, იმიტომ ჯერეთი ხმა ცუდად ისმოდა და მე მეორე კიდე რაღაც საშინელება იყო კონკრეტულად ციტყვით, იმიტომ რომ შავი ეკრანი იყო და ნუ ერთხელ გავაკეთე ისე რომ ჩანდა რაღაცები და მეორეჯერ გაკეთა ისე რომ აფია ჩანდა. ნუ მაინც ლაივ სტრიმის მეშინია, ჯერჯერობით ლაივ სტრიმის გაკეთება და აი რა გავაკეთე ამიტომაც ჯერჯერობით და ნუ მომავალში გავაკეთე კონკრეტულად თუ იმ დანახმარებას ლაივ სტრიმის გაკეთებაში და აი რომ შევიდოდი სერვერზე, შემდეგ ლაივ სტრიმზე დავწერდი სერვერის IP-ს, სადაც ხენ ნახავდით იმ IP-ს, შემდეგ შევახვიდოდი თქვენს იმ სერვერზე და მთელი ამბები მოკლედ, მაგრამ არ ვიცი, ვინც დამდეს კიდეს ამის არ გინდათ, დავწერ ხე საფხე შენებას. როგორც მე ვიცი, 1 2 3 4 იყოს. მე უბრალოდ და ხო, ეხა აი ესე იყოს 1 2 3 4 ხო, ეხა ასე რავიცი საფანდეს ამას გამოვა, ნუ საერთოდ ონლაინში კარგ სახელს ვაშენებ, ვაშენებდი უფრო სწორად, იმიტომ რომ იქონდა კარგი რესურსები, ანუ ქონდა, თავი, ქონდა დაიმონდის ნაჯახები, დაიმონდის ფიქექსები, დაიმონდ აღწერაქვები, დაიმონდის ხლები და ნუ აა ბევრი ამ ქონდა ამ გას ლაპარაკში დავიწყებ. ხო, ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? ლამაზი სახლი გამოგვივიდეს, ავი ალბათ ესე გავაკეთე ფაიშ. ესე, ალბათ ახ. შემდეგ ესე, ნუ ვეცდები რომ ლამაზი გამოვიდეს სახლი, რა ვიცი ამ ხან მომდები. და კიდე რა ვიცი თქვენ მოგწონთ თუ არა ამ რაღაცების ეს წვალება, მაგრამ რავი. გამოდიოთ. ფიქექსი გვაქვს, არა? ну ладно сейчас я хавицы назахи ამას ვერ ამტვრევს მაგრამ უბრალოდ ვამტვრევ ისე რომ იმედი აქვს რომ ოდნავ ჩქარამას და ამტვრევს მაგრამ შანსი არა გამოვიწყვია მოდი არ ვიცი ქვების გადახული და ეს რაღაცები ძანდან დამაზი იქნება მაგრამ გავაკეთებ მოდი ესე აუს აუშენ შეიძლება მოდი ახაც რომ გადავანდეს ესე
Oh, okay, so და აქ ჩაისება ალბათ დასგა და აქ ეხლა ეს ალბათ დასგები, აქ ეხლა ეს ალბათ ბუხები და ნუ აუ ცოტა განამაზდეს, განამაზდება ამ სახლი და მე ძალიან ესე გადავწყვიტე გაკეთება. ესე. So, ეხლა დაგვიდება ძალიან ბევრი, დაგვიდება მატლი, დაგვიდება ალ კიდევ ასე დაგვიდება ნავის ბევრი, ბევრი დაგვიდება უკვე. დასგა როგორც აქ ეს გავაკეთოთ, დავაკეთეთ ისიც აქ იქცევა მოკ უკვე რაღაცა. ო ეხლა დაგჭირდება ბიქექსი წერაფი ქართველთაც გავათავნი და სინგლისველთაც ვიტყვი მოკლედ რო არ შემეწყნეს თავი. შემდეგ რა გამოვწვა, ხორც გამოვწვა და თენდებაც თავარია რაღაცა შევცვალე, ვიცი ის გამოწვეს ცუდია. სწორედ მიღენი ახლა ბლუ შადერს, ანუ ბლუჯი შადერს, მოდები შადერს ფართო თავს არის ინგლისური ფრიტი არავის არ ეწენოს. მოდი ნაგონი ქართულადაც მოდია, რა ვიცი. ხო, პონტატის ხეები რომელიც დამჭირდება და დამჭირდება კიდე ალბათ ესე. ესენიც აუცილებლად დაგჭირდება კიდე რკინის ნაჯახი. ხო, რკინის 6 ცოტა იყოს ცუდი გამოსათქმელი, ამიტომ ასე ვთქვი. ხო, დიმიშველობა გამოცხადეთ თამაში უკვე. ესეც ასე. ხო, ცოტა სტრიმებს გაკეთება, გავაკეთებით დიდ სტრიმებს, ისიც მომატებოდა subscribe-ები, მარტო ყველა YouTube-ზე თითქმის ასე მომატებს subscribe-ებს თითქმის. ხო, და ნავი შემაჟით კაი იქნებოდა, რომ subscribe-დან სტრიმებს გაკეთება რომ ვიცოდე. Ну, ძანოგარი იქნებოდა, კაი კია. მოკლედ server pro-ზე ვიცი, server-ს გაკეთება, Minecraft server-ს გაკეთება, ну, რო თქვენ ვითამაშოთ თქვენს მეგობრებთან ერთად და просто დააკვირდეთ რა ყველაფერი დამაზრდა და ხო, ვიცი გაკეთება server-ის, თქვენს მეგობრებთან ვითამაშოთ, შეიძლება მოკლედ მაგის გაკეთების შემდეგ გავაკეთებ. გეკეთოთ ერთ საათიან server-ი, რომლის გააქტივირება შეიძლება თან გაახლება, ის შეგადგენს თქვენ უკვე თავიდან დაიწყებთ servers. თქვენი ყველაფერი ინვენტორის სახე რაღაცები არ გაქრება, უბრალოდ server-ი მიიღებს შესაძლებლად update-ს ან გაახლებას და უმეტი აფი დიდი აფი მოხდება, უბრალოდ გააფდეითება, გაახლება, ყველაფერი თქვენი იქნება და თავიდან დაიწყებს server-ის მუშაობას და ისევ ერთი საათი დარჩება. თავი დავწყოთ, გააფდეითება, მოგვიდეთ ზოგჯერ თუ უკვე და თავიდან დაიწყება კიდე 1 საათი, რის შემდეგ 1 საათი, შემდეგ კიდე უნდა გააფდეითო და ნუ ასე მოვიძებს. ყოველ 1 საათი რაღაცის გაკეთება, შემდეგში როცა თქვენ უკვე ერთს გააფდეითებთ და გამოვთავთ server-ს და server process-ს გამოვთავთ და ყველაფერი ვაფშე, შემდეგ შეგეძლებათ თქვენ შეგეძლოთ რომ როგორ ხართ ახლა, ანუ თავით ამ თქვენ შეყვანს შემდეგ server pro-ზე გაეწერება resume server და შემდეგ გაწევა delete, გვერდი delete მეორე მხარეს resume server, ანუ server-ის გაგრძელება, მიიცემთ რა თქმა უნდა resume server-ს, თუ თქვენ server-ის გაგრძელება გინდათ, ამას ასე გააკეთებთ. თუ არ გინდათ, მაშინ delete server, ანუ server-ს წახვით და ნუ დიდი აფი მოხდება. ესეს გავაკეთოთ. ესე მოკლედ არცი, ну არცის კაი სახელებს და რამე სახელებს შეიძლება ვიცი, მაგრამ ყველანაირად ვცდილობ კაი გამოვიდეს და რამე სახელ გამოვიდეს. ეხლა მჭირდება მოდი ნუ ცუდი არ იყოს ეს სახელი, ამას შუაში გავყოფ. კიდე დამკიდება კინები. არ ვიცი, მოკლედ მგონი ძალიან გაიწელა ეს ვიდეო, ანუ დაახლოებით რამდენი ხანი გავიდა ასე, რა ვიცი, მაგრამ მგონი ძალიან გაიწელა და თავი ალბათ მომიწევს გაჩერება, ალბათ, რა ვიცი. ხო, მოკლედ დღეისთვის სულეს იყო ეს ჩემი survival games-ი, survival-ი, ანუ თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, ჩემს ხი და subscribe-ეთ და გაუზიარეთ, მე მგონი სხვა ჩვენთანაც
შემდეგ ვიდეოში ხვდებით ალბომ ალბათ და როდესაც კიდე ეს ტექსტური რესურს პაკი ალბათ იქნება თითქმის ამ თამაშის ფონდონდე და არასდროს არ გამოვიქცევა არ ვიცი მოკლედ და გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე.